შედეგები და სოციალური დაპირებები, რაც ქართული უცხოების პროგრამაში არსებობს. რამდენად შესრულებადი და სიამოვნებით. პირველ რიგში მინდა მივესალმოთ ჩემს ამომრჩეველს სამგორის მეთორმეტე ოლქში, განურჩევლად მათი პოლიტიკური პოზიციისა. ჩვენ ძალიან მაღალი აქტივობა ჰქონდა პირველ ტურში და განსაკუთრებით მინდა მივესალმოთ 7654 ამომრჩეველს, რომელთაც საკუთარი ხმები მანდეს პირადად მე. დამაჯერებელი უპირატესობით გავიმარჯვეთ პირველ ტურში, 42.58% გახლდათ ჩვენი, თქვათ, ხმათა პროპორციული, თქვათ, წილი. და რა თქმა უნდა, მინდა კიდევ ერთხელ მივმართოთ ხოლმე ჩემს ამომრჩეველს, რომ ეს ბრძოლა ჩვენ გვაქვს ბოლომდე მისაყვანი და ისევ ძალიან მაღალი აქტიურობა გვჭირდება ჩვენი მოქალაქეობრივი, ასე თქვათ, მოვალეობის შესასრულებლად. ჩვენ სამგორის რაიონში 100-ზე მეტი შეხვედრის 4000-ზე მეტ ამომრჩეველთან დიალოგის შემდგომ გვაქვს განსაზღვრული 4 სტრატეგიული მიმართულება, რომელსაც პირადად მე, როგორც უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოდან, ასევე როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების, ასევე კერძო და საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით გავამახვილებ ყურადღებას და ჩვენ მიზანმიმართულად ეტაპობრივად განვახორციელებთ როგორც სოციალური ინფრასტრუქტურის, ასევე სოციალური ბინადმშენებლობის, ახალგაზრდა თაობის განათლებისა და განვითარებისა და დასაქმების კუთხით ინიციატივებს, რომელიც რეალურად ცვლილებებს მოიტანს სამგორის მეთორმეტე ოლქის ამომრჩევლისთვის. ასევე მინდა მივესალმო ბატონი ირაკლი შიხიაშვილის განცხადებას, რომელმაც საჯაროდ დამიჭირა მხარი მეორე ტურში მონაწილეობის, ასე ვთქვათ, პროცესში. ბატონი ირაკლი ყოველთვის აფიქსირებდა დადებით, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებას და თანამშრომლობის სურვილს ქართული ოცნების გუნდთან და მან, ასე პირველი ტურის დასრულების შემდგომ უკვე საჯაროდ განაცხადა და მოუწოდა თავის თანაგუნდელებს, რომ ჩემი კანდიდატურის ხარდაჭერა მოხდეს მეორე ტურში. და სოციალური კუთხე დაბერებს შევეხები ეს პროგრამაში. იყო აქსაუბარი არის პედაგოგებისთვის პროფესიის შეასრულებლად და კაცრაპესის გასამდები გამეტების ფონდის საჭიროება. აი კონფლიქტთან დაკავშირებით ნამდვილად თქვათ შესრულებადია ეს პროგრამა. საარჩევნო პროგრამაში განსაზღვრული თითეული მიმართულება ეფუძნება ძალიან სიღრმისეულ ანალიზს, ვთქვათ, იმ გამოცდილებას, რომელიც ბოლო 4 წლის მანძილზე იქნა დაგროვილი ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ და რაც ყველაზე მთავარია, უკვე მიღწეულ ფუნდამენტურ ცვლილებებს განსაკუთრებით სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ უპრეცედენტო დიდი შედეგები იქნა მიღწეული 2012 წლიდან საყოველთაო ჯანდაცვის, ცჰეპატიტის, სოლიდარობის ფონდის, გაურმაგებული სოციალური დახმარებების, 65-დან 80%-მდე გაზრდილი პენსიების, 65%-ით გაზრდილი ბაზისური ხელფასების მასწავლებლის კუთხით და კიდევ დამატებითი, ესე ვთქვათ, 20%-იანი დანამატები მაღალმთიან რაიონში მცხოვრები და მოღვაწე პროფესიონალებისთვის. სწორედ ამ კონკრეტულ შედეგებს და რეალისტურ შესაძლებლობებს საბიუჯეტო პარამეტრებიდან ეფუძნება საარჩევნო პროგრამის შემდგომი მიმართულებები. კონკრეტულად ჯანდაცვაში ჩვენ შევინარჩუნებთ საყოველთაობას ჯანდაცვის სერვისების, ანუ ისევ თითეული მოქალაქე საქართველოს იქნება დაცული კატასტროფული დანახარჯებისაგან სამედიცინო სერვისის მიღების დროს. თუმცა ასევე არის გათვალისწინებული, რომ დაიხვეწოს საყოველთაო ჯანდაცვის როგორც პაკეტი, ასევე დაფინანსების სისტემები. ჩვენ ერთის მხრივ აღნიშნული დახვეწა მოგცემ საშუალებას, რომ გაუმჯობესდეს დღეს არსებული პროგრამები, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმოს მედიკამენტების კიდევ უფრო მეტ ხელმისაწვდომობას, განსაკუთრებით საპენსიო ასაკის მოქალაქეებისთვის. მე პირადად მქონდა არაერთი შეხვედრა ჩემს ამომრჩეველთან, სადაც მედიკამენტების ხელმისაწვდომობა უფროსი ასაკის თაობისთვის განსაკუთრებით რჩება პრობლემად და ჩვენ გარდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დახვეწისა ვსაუბრობთ დამატებით პროგრამებზე, რომელიც მისცემს საშუალებას, რომ დღეს პენსიის საკმაოდ დიდი ნაწილის დახარჯვა აღარ მოუწიოთ ჩვენს პენსიონერებს მედიკამენტებზე. რაც შეეხება
მასშტაბლების თეორიასაც და ისევ და ისევ 65%-ით უკვე არის გაზრდილი და რეალისტური საბიუჯეტო პარამეტრების გათვალისწინებით არის დაგეგმილი შემდგომი ზრდა. თქვენ მანდატის მოპოვების შემთხვევაში ხომ არ მოიწევთ აღმასრულებელ ხელისუფლებაში თქვენი ბიუჯეტი და მე იმდენად საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატისთვის ბრძოლა. დამერწმუნეთ, ვერ დავთმობ მარტივად ამ ბრძოლის შედეგად მოპოვებულ მანდატს. იმიტომ მე მაქვს პასუხისმგებლობა აღებული სამგორის 12 ელქის მოსახლეობისთვის და ყველაფერს გავაკეთებ, რომ ის გეთნები, რომელიც არის ერთად ასე თქვათ, გავლილი შეთანხმებული მიიყვანოთ პროგრამა. ჩემთვის უპირველესი პასუხისმგებლობა არის სამგორის 12 ელქის მოსახლეობისადმი მიცემული, ასე თქვათ, პირობა და ჩვენი ერთობლივი დისკუსია. რაც შეეხება ჩემს უფრო აქტიურ მონაწილეობას ჯანდაცვის ან სხვა მიმართულებით, 18 წლის განმავლობაში, როგორც საქართველოში, ასევე 21 ქვეყანაში, ჩემი გამოცდილება უკავშირდება ჯანდაცვის სოციალური და ასევე საერთაშორისო ურთიერთობების თემებს და ამ მიმართულებით მიმსათვა, როგორც საკანონმდებლო, ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების სხვადასხვა ასე თქვით შტოებთან და წარმომადგენლებთან ძალიან აქტიური თანამშრომლობისთვის.